მსოფლიო დონის ბრენდები და დიზაინერები წლის ნებისმიერ დროს კრეატიული და ორიგინალური სამოსით გვანებივრებენ. გალეანოს, ჟივანშის, ჰერმესისა და სენ ლორანის მოდის სახლების 2013 წლის გაზაფხულის-ზაფხულის კოლექციაც საკმაოდ მრავალფეროვანია. Მოდის სახლ გალეანოს დიზაინერ ბილ გეითენის 2013 წლის გაზაფხულის-ზაფხულის კოლექცია სკულპტურული ფორმებით გამოირჩევა. მოდელიერმა სამოსში აღმოსავლური შტრიხები შეიტანა. კოლექცია იაპონურ თემატიკაზეა აგებული და მასში ორიგამიც არის გამოყენებული. ამჯერად ბილ გეითენმა ქალბატონები პასტელური ფერებით შემოსა. ახალი ტანსაცმელი სამგანზომილებიანია. დამალული ფიგურებითა და რთული არქიტექტურული ხაზებითაა შექმნილი. კოლექციაში შლაპები და ხის ქუსლიანი ფეხსაცმელებიც გვხვდება. Პარიზის მაღალი მოდის კვირეულზე მოდის სახლმა ჟივანშიმ საოცრად ქალური კოლექცია წარმოადგინა. დიზაინერმა რიკარდო ტიშიმ საზაფხულო სამოსი ცისფერ, კრემისფერ, ნაცრისფერ, თეთრ და შავ ფერებში გადაწყვიტა. მოდელიორს ასიმეტრიული ჭრილებითა და გეომეტრიული ფიგურებით შექმნილ ტანსაცმელთან ერთად არც სამკაული დავიწყებია. ამ სეზონზე ყელსაბამი განსაკუთრებით აქტუალურია. კაბები ცალი მკლავით, სწორი შარფლები, თავისუფალი პერანგები და საოცრად დახვეწილი პიჯაკები. ასეა შემოსული ჟივანშის 2013 წლის ზაფხულის ქალბატონი. ამ სეზონზე ჰერმესის დიზაინერებიც გვანებივრებენ. ქრისტოფ ლემერის გაზაფხულის-ზაფხულის 2013 წლის კოლექციის მთავარი გმირი მოხდენილი მოგზაური გოგონაა, რომელიც სრულიად თავისუფალია. კოლექცია ღია ფერის აღმოსავლური და გრაფიკული აპლიკაციებითაა გაფორმებული. ლემერი მოსასხამებს, ჯიბეებიან ჟილეტებს, დიდი ზომის აზიურ შარვლებს და მოკლე კაბებს გვთავაზობს. უფრო მეტი ორიგინალურობისათვის კი 2013 წლის ქალბატონს კისერზე დახვეწილი აბრეშუმის ჰალსტუხი მოარგო. Yves Saint Laurent-ის მოდის სახლმა პარიზის მოდის კვირეულზე კოლექცია განახლებული სახელით Saint Laurent Paris-ით წარმოადგინა. ახალმა კრეატიულმა დირექტორმა ედი სლიმანმა მოდის კვირეულებს 70-იანი წლების გათანამედროვებული სტილი წარუდგინა. 2013 წლის გაზაფხულის-ზაფხულის კოლექციაში შლაპები, პერანგები დიდი ბაფთებით, მოკლე მოსასხამები და შიფონის კაბებია გაერთიანებული. სამოსი ყავისფერ, ნაცრისფერ და შავ ფერებშია გადაწყვეტილი. დიზაინერის ნამუშევრებში დიდი ზომის ქამრებია აქტუალური. ასე რომ მოიფიქრეთ, რომელი დიზაინერის კოლექცია შეესაბამება თქვენს გემოვნებას და იყავით მოდურები.